ძალიან დიდი მადლობა ამინდა მოახსენო აუდიტორიას, ძალიან დიდი მადლობა თქვენო აღმატებულებო პრეზიდენტო, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია დღეს თქვენთან ერთად ყოფნა და ჩვენი გამოცდილების გაზიარება, როგორც ბერგოფის ფონდის წარმომადგენლებისა, ჩვენ მუშაობთ სპეციფიურ კონფლიქტთან დაკავშირებით, ჩვენ ადგილობრივ კონფლიქტებზე მუშაობთ, სამხრეთ კავკასიაში არსებულ კონფლიქტებზე და აფხაზეთში არსებულ კონფლიქტებზე ვსაუბრობთ. ჩვენ მნიშვნელოვანია აღნიშნოს, რომ აფხაზი ქალები და კაცები აქტიურად მუშაობენ სოხუმში და სხვადასხვა ლოკაციებზე და მე მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი პანელისტები, სოფო თუ შეიძლება რამოდენიმე სიტყვა თქვენ შესახებ და მარიამ რამოდენიმე სიტყვა თქვენ შესახებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ესეთი ღონისძიების ორგანიზებისთვის და ძალიან მიხარია, რომ საშუალება გვაქვს ვისაუბროთ იმ პროცესებზე, რაშიც ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას. მე ვარ სოფო გოგსაძე. ამ ეტაპისთვის ბერჰოფის ფონდის პროცესში ჩართული ვარ, როგორც ფასილიტატორი ქართული ჯგუფიდან. მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით ქალბატონო პრეზიდენტო. მიხარია, რომ დღეს მაქვს საშუალება ვისაუბრო ქალების ჩართულობაზე სამშვიდობო პროცესებში, ჩვენ სამშვიდობო პროცესში, რომელშიც მე ვარ ჩართული და ამ პროცესიდან გამომდინარე. მე ვარ მარიამ ცხოვრებაშვილი, უკვე დაახლოებით 6 წელია მონაწილეობ აქტიურად ქართულ-აფხაზურ სამშვიდობო პროცესში. და ვარ ერთ-ერთი ადგილობრივი კოორდინატორი ბერქოფის ფონდის სამშვიდობო პროცესის ფარგლებში. დიდი მადლობა, მე ვარ ნინო კალანდარიშვილი და თანამშრომლობ ბერქოფის ფონდთან, როგორც ადგილობრივი კოორდინატორი. ჩვენ მუშაობთ წარსულთან, მაგრამ მუშაობთ არა წარსულისთვის, არამედ წარსულზე იმისათვის, რომ გამოვნახოთ შესაძლებლობები ნორმალიზაციისთვის და იმისთვის, რომ თანხმობის საფუძველზე აფხაზებთან და ოსებთან და ქართულ საზოგადოებასთან შევძლოთ უკეთესი მომავლისთვის გზების დასახვა. ეს პროცესი საკმაოდ რთული და მტკივნეულია, იმიტომ რომ წარსული და ჩვენ მუშაობაში ჩვენ გულისხმობთ 90-იანებიდან წარსულს. ეს წარსული არის საკმაოდ მტკივნეული და საკმაოდ სისხლიანი. დამუშაობის დროს ძალიან მკვეთრად გამოიკვეთა, რომ ეს წარსული შეიძლება სხვადასხვანაირად იყოს აღქმული ჩვენს საზოგადოებებში. მიუხედავად იმისა, რომ ტკივილის წინაშე თითქოს ყველა თანაბარი ვართ, ჩვენ სხვადასხვანაირად საუბრობთ და ვამტკიცებთ ჩვენ სისწორეს წარსულში. თუმცა, როცა საუბრობთ წარსულზე, ჩვენ ვცდილობთ ერთმანეთს გავაგებინოთ საკუთარი ტკივილი. და აი ამ საქმეში, გაზიარებაში საკუთარ ტკივილის, ქალებს ესეთი ლიდინგ როლი ეკისრებათ და აქვთ კიდევაც. ქალები საუბრობენ იმაზე, რაც გადაიტანეს, საუბრობენ იმისთვის, რომ დაგვანახონ რამდენად მძიმეა ეს ყველაფერი და საუბრობენ იმისთვის, რომ ჩვენ, ვინც ეს ყველაფერი არ გამოვცადეთ, დავინახოთ, გავიგოთ და შევძლოთ, ვიფიქროთ ნორმალიზაციაზე. და სანამ ჩემ მე სიტყვას გადავცემ პანელისტებს, მიუხედავად იმისა, რომ 5 წუთის წინ საკმაოდ უსიამოვნო ინფორმაცია წავიკითხეთ ევროკომისიის დასკვნაზე, მე მაინც მინდა ხაზგასმით თქვა, რომ შერიგება და თანხმობა იდო მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ევროპის გაერთიანებაზე. ევროპული მიდგომაა შერიგება და თანხმობა და ჩვენ კავკასიაში ამ კონფლიქტებით, ომით და გაყოფილი საზღვრებით მოცულ საზოგადოებაში გვაქვს საშუალება ჯერ კიდევ მოვძებნოთ გზა იმისათვის, რომ პირველ ეტაპზე გავუგოთ მაინც ერთმანეთს. Ну, ასეთი მაღალფარდოვანი სიტყვების შემდეგ გადავიდეთ კონკრეტულ თემებზე. მარიამ, როგორ მუშაობს, რა არის სტილი ბერქოფის ფონდის მუშაობის? პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ქალებს ომის დროს განსხვავებული გამოცდილებები აქვთ. ეს გამოცდილებები მნიშვნელოვანია კონფლიქტის ტრანსფორმაციაზე მუშაობის პროცესში, რადგან მათი ხმა ისმოდეს და მათი ისტორიები არ დარჩეს პროცესს მიღმა. გარდა იმისა, რომ ქალები ომის დროს მუდმივი საფრთხის ქვეშ არიან, ასევე ამავდროულად ისინი ხდებიან ინიციატორები
მათი კისრებათ ახალი პასუხისმგებლობები, უწევთ ახალი როლების შეთავსება და შესაბამისად ქალების ბიოგრაფიები, რომლებსაც ომი გამოუცდიათ, სავსეა პატარ-პატარა გმირობის ისტორიებით. ჩვენ ვცდილობთ, რომ შევაგროვოთ ასეთი ისტორიები და ვიმუშაოთ მათთან. Berkovis fondis samshvedobo protsesi kartul da abkhazur sazogadoebebshi tsarsulis gaanalizebas da tsarsulis gadaazrebas sheekheba. Chven stilobt tsarsultan mushaobit shevkhmnat sivrtse konfliktes transformatsiistvis. Chven stilobt rom tsarsuli debatebis ganzomilebidan gadmovitanot sadiskussio sivrtseshi. Ras nishnos es mapati? Дебатებიდან სადისკუსიო სივრცეში გადმოტანა, როგორ ხდება ეს ყველაფერი? ჩვენ ვცდილობთ შევქმნათ ისეთი სივრცე, სადაც მშვიდობიან ერთმან ურთიერთ პატივისცემის პირობებში შეძლებენ ადამიანები, ესაუბრონ ერთმანეთს, გაუზიარონ თავიანთი ტკივილი, თავიანთი ისტორიები, რომლებიც წარსულში გადახდათ და ამ სივრცეში ასევე ჩნდება ემპათიაც. ინტერვიუების შეგროვების პროცესი, ამ ისტორიების შეგროვების პროცესიც ორი სიტყვით რომ ვთქვა, ჩვენ ვაგროვებთ ამ ისტორიებს წლების განმავლობაში, როგორც ქართულ, ასევე აფხაზურ მხარეს. და ჩვენი მიდგომა ესეთია, ვინაიდან ქართული და აფხაზური დომინანტური ნარატივები მკვეთრად განსხვავებულია ერთმანეთისგან, ხშირად საერთო ენის გამონახვა ხდება ხოლმე იმ ისტორიებში, იმ ტკივნეული ისტორიების გაზიარებით, რომლებიც რიგით ადამიანებს გადახდათ. ამ ისტორიებში არის ამ ადამიანების აღქმა, წარსულის შესახებ მათი ხედვა, რომელიც შეიძლება განსხვავდებოდეს, მაგრამ ძალიან ბევრი საერთო სპოვნაც შეგვიძლია მათში. ცხადია, მხოლოდ ქალების ისტორიები არ არის ჩვენს დიდ კრებულში, მაგრამ შემიძლიათ ამამათ ვთქვა, რომ უმეტესობა ამ ისტორიების არის ქალების, რადგან ხშირად ისინი იჩენენ ხოლმე ინიციატივას, რომ ჩაერთონ თავადვე პროცესში, თავადვე გამოთქვამენ სურვილს, რომ გაგვიზიარონ ეს ისტორიები ჩვენ. დღევანდელი გადასახედიდან იგონებენ და ყვებიან ადამიანები ამ ისტორიებს და ამიტომ memory dialogs ვეძახით ჩვენ ამას. Да ратом гвиყვებიან ისინი ამას, იმიტომ რომ ქართულმა მხარემ იცის რომ აფხაზური საზოგადოება ამას მოусმენს და აფხაზებმა იციან რომ ქართველები მოусმენენ. შენი აზრით სოფო, მათ რა აღელვებთ ამ დროს? Პირველ რიგში ალბათ სურვილი იმასთან დაკავშირებით რომ გაგვიზეიარონ საკუთარი ისტორიები და საკუთარი მოგონებები იმ პერიოდთან დაკავშირებით გამოწეული არის იქედან, რომ მათ ძალიან დიდი სურვილი აქვთ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს ისტორიის ის ნაწილი, რომელიც მათ გაიარეს და ძალიან დიდი სურვილი აქვთ ზუსტად ამ შეხვედრების ფარგლებში, რომ ეს ისტორია გაუზიარონ, ასე რომ ვთქვათ, ქართულ მხარეს და ამავე დროს ამ ისტორიების და მოგონებების გაზიარებით ასევე თვითონაც ჩართულები იყვნენ და მონაწილეობა მიიღონ იმ სამშვიდობო პროცესებში, რომელიც ამ ეტაპისთვისაც მიმდინარეობს და სამომავლოდაც იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება. რაც შეეხება თვითონ შეხვედრებს, სადისკუსიო შეხვედრებს, ერთ-ერთმა გამომცხლებმა მანამდე ახსენა, რომ ესეთ შტაბეჭდება მრჩება, რომ ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან ცოტა იციან იმ ომების შესახებ, რაც გამოვიარეთ და იმ შიშების შესახებ და ტრამების შესახებ, რომელიც თქვათ ამ პროცესებმა დაუტოვა ჩვენ საზოგადოებას და ეს ჩვენი სადისკუსიო შეხვედრები და ზუსტად ეს ისტორიები, რომელსაც ვაგროვებთ, გვაძლევს საშუალებას, რომ მარტო ცალკე ქართულ ჯგუფებში, ასევე აფხაზურ ჯგუფებში და ასევე შერეულ ჯგუფებშიც ქართველი და აფხაზი მონაწილეები ერთობლივად დასხდნენ, მოისმინონ ეს ისტორიები და ისაუბრონ იმ ისტორიებზე, რაც მათმა საზოგადოებამა გაიარეს, რა არის ის შიშები, რაც არსებობს ამ საზოგადოებაში და რა არის ის ტრამვები, რომელთანაც დღეს გვიწევს, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ საზოგადოების წევრებს გამკლავება. მთავარი ძირითადი მიზანი ამ სადისკუსიო შეხვედრების და ამ შიშებთაზე საუბარის არის ის, რომ შევქმნათ ამ ორი საზოგადოებისთვის ისეთი სივრცე, თავისუფალი და უსაფრთხო,
ყველა ადამიანისთვის მიუხედავად ასაკისა, მიუხედავად შეხედულებისა, მიუხედავად ინტერესებისა და მათი აქტიური ჩართულობით, ასე რომ ვთქვათ, შეიქმნა სივრცე არამარტო კომუნიკაციის, ასევე ტრანსფორმაციისაც იმხედვების, რაც არსებობს დღევანდელ საზოგადოებაში. დიდი მადლობა. Როცა ვსაუბრობთ პროცესზე, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული არაპირდაპირი დიალოგი. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ჯგუფი ზის თბილისში მაგალითად და უსმენს აფხაზის მოგონებებს ომზე და ტკივილზე. ფაქტიურად არაპირდაპირი დიალოგია. შემდეგ ქართველები მსჯელობენ ამის შესახებ, ხშირ შემთხვევაში კონცენტრაციას აკეთებენ ფაქტებზე, რომლებიც მათ არ იციან და ცდილობენ უფრო ჩაუღრმავდნენ საკითხს. და რადგან შეუძლებელია ყველა ქართველი შეახვედრო ყველა აფხაზს, ეს მიდგომა შეიძლება იყოს ერთ-ერთი გზა იმისათვის, რომ ბევრმა ქართველმა გაიგონოს აფხაზების ხმა და ბევრმა აფხაზმა გაიგონოს ქართველის ხმა. როცა ქართველები განიხილავენ აფხაზურ ინტერვიუს და აფხაზები ქართულ ინტერვიუს, ამის შემდეგ ხდება ხოლმე ორმხრივი შეხვედრები ქართველების და აფხაზების. იგივე სტილით უსმენენ ერთმანეთის მოგონებებს და შემდეგ განიხილავენ საკმაოდ ცხარე დისკუსიებით. და ეს არ დისკუსია და არა დებატი. ნამდვილად ამას ხას გაუსმავ. მაგრამ განსხვავება არის ხოლმე დინამიკაში. სერიოზული განსხვავებაც არის ჯგუფების დამოკიდებულებაში. თაობათა შორის სხვაობა და განსაკუთრებით კაფიოთ ჩანს ეს აფხაზურ საზოგადოებაში ქალების და როლზე და ქართულ საზოგადოებაში ქალების როლზე. და როცა ჩვენ ვამზადებდით თქვენთან ამ ჩვენ გამოსვლას, გადავწყვიტეთ, რომ აი სწორედ ამ inter-age დიალოგებზე და განსხვავებებზე გაგვემახვილებინა ყურადღება. მოდი გავაგრძელოთ ამ მიმართულებით. ჩვენ ფაქტიურად აქ ბერკოფის სადისკუსიო სივრცე მოვაწყეთ, კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავედით. აი დაახლოებით ასეთი ატმოსფერო ახოლმე შეხვედრებზე ჩვენთან. მარიამ, ხო. თაობათა შორის დიალოგზე გავამახვილებ მე ყურადღებას. მნიშვნელოვანი არის ჩვენს პროცესში და ჩვენს შეხვედრებში ჩართულები არიან სხვადასხვა თაობის წარმომადგენელი ადამიანები, სხვადასხვა გამოცდილებით, სხვადასხვა პროფესიის და ასე შემდეგ. აქ ხდება თაობებს შორის გაცვლაც, გამოცდილების, ხედვების და ასე შემდეგ. ქართულ მხარეს ძირითადად აქტიურები არიან ხოლმე ახალგაზრდები, თუ გადავხედავთ ჩვენს დინამიკას. ჩვენ ხშირად ვაცხადებთ ხოლმე. მე ისევ დაგავიწყდი შენ. მე ისევ დაგავიწყდი. მე ვსაუბრობ მონაწილეების ჩართულობაზე, როდესაც ვაცხადებთ ხოლმე ღია კონკურს და ვეპატიჟებით ყველას ჩვენს პროცესში მონაწილეობისთვის. ძირითადად ახალგაზრდები იჩენენ ინიციატივას, რომ ჩაერთონ ამ პროცესში. და რაღაცნაირად ისე გამოდის, თითქოს მერე ისინი აძლიერებენ უფროს თაობას. ხშირად მოყავთ ოჯახის წევრები შეხვედრებზე, ნაცნობები, ადამიანები ისეთები, ვისაც ფიქრობენ, რომ დააინტერესებთ ეს პროცესი და თითქოს ახალგაზრდები აძლიერებენ უფროს თაობას და მათ ჩართულობას ჩვენს პროცესში. თუმცა ორივეს ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი არის. სოფო, აფხაზურ მხარეს როგორ არის შენი შეფასებით? პირველში იმასაც აღნიშნავდი, რომ მართლაც როგორც თქვენ თქვით, იმ ასე ვთქვა თავისუფალ სივრცესთან ერთად, რადგან სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები არიან ჩართულები ჩვენ პროცესში, ამ ღია სივრცეში ასევე იქმნება დამატებით, ასე ვთქვა, თაობათა დიალოგის და კომუნიკაციის სივრცეც. რაც შეეხება აფხაზურ მხარეს, ძირითადად უფრო აქტიურად ჩართულები არიან ძველი ან უფროსი თაობის ქალბატონები. იქიდან გამომდინარე, რომ მათ უკვე გარკვეული ლიდერული პოზიციები აქვთ თავიანთ საზოგადოებაში, ამავე დროს გარკვეული ავტორიტეტიც აქვთ. და ამ საკუთარი, ასე რომ ვთქვათ, აქტიურობით ძალიან დიდ სტიმულს აძლევენ ახალი თაობის წარმომადგენლებს, რომ უფრო აქტიურად იყვნენ, ასე რომ ვთქვათ, ჩართულები იმ პროცესებში, რაც მიმდინარეობს აფხაზურ საზოგადოებაში. მიუხედავად იმისა, ხა მარიამი საუბრობდა, როგორ არის ვთქვათ, ქართულ საზოგადოებაში, მიუხედავად ამ ორი განსხვავებისა ამ საზოგადოებებში, როგორ ხდება ეს პროცესი, მაინც მაქვს ასეთი
შეგრძნება, რომ მიუხედავად ამ განსხვავებისა, არსებობს საერთო სურათი და სურათი არის ესეთი, რომ არის ურთიერთგაცვლა და ურთიერთგაგება სხვადასხვა თაობის წარმომადგენლებს შორის, რაც ქმნის იმის შესაძლებლობას, რომ ეს სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები, ქალბატონები აძლიერებენ ერთმანეთს, იმიტომ რომ ის ცოდნა და გამოცდილება, რაც გააჩნია უფროსი თაობის წარმომადგენლებს, ამ ეტაპისთვის, ასე რომ ვთქვათ, ნაკლებად ნაცნობი არის ახალი თაობის წარმომადგენლებისთვის და ასე რომ ვთქვათ, ეს განაპირობებს ზუსტად იმ ურთიერთგაძლიერებას, რაზეც საუბრობთ. Да, ამავე დროს აფხაზური საზოგადოება მაინც ქართული საზოგადოებისგან განსხვავებულია. Ჩვენ უფრო ევროპეიზირებული ვართ და ეს 30 წელი ამისთვისაც გამოვიყენეთ. Და თავდასხმა ასაკოვან გამოცდილ სახელიან ქალზე აფხაზეთში უფრო რთულია ვიდრე ახალგაზრდაზე. Და ამიტომ სწორედ ასაკოვანი ქალების მხრებზე დგას ახალგაზრდების სითამამე, თუმცა მე როლებიც იცვლება. განსხვავებით ქართული საზოგადოებისგან, რომელშიც ჩვენ, ჩემი თაობის ქალების გარკვეული ნაწილი ახალგაზრდების სითამამით საზრდოობთ. Და მარია მახსენა, რომ ომის დროს ძიმე გამოცდილება აქვთ ქალებს და მსხვერპლი კი არიან, მაგრამ მსხვერპლობაში ცდილობენ გარკვეულად სხვაზეც იზრუნონ. გამშემოიკრიბონ ხალხი, რომელსაც დახმარება ჭირდება და გადადგა ნაბიჯი გადარჩენისთვის. ალბათ ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ კონფლიქტების და ომის მერე ჩვენ თვალწინ გამოჩნდება ხოლმე თაობა ქალებისა, რომლებიც ლიდერშიპში არიან. და ამის სანახავად მოდი ვნახოთ ქართული ისტორია. ქართველი ქალი ტყვარჩელის ალყის დროს ყובה ისტორიას, ეს ქალი არის ამჟამად დევნილი, ცხოვრობს ჩვენთან, რა თქმა უნდა, და ყובה იმას, თუ რა ხდებოდა ტყვარჩელში. ჩვენ ცოტა ხნის მერე აფხაზურ ისტორიასაც ნახავთ. Сул 3 წუთი იქნება ეს ვიდეო. Кали, нанули русულად ლაპარაკოს, რომ ამხაზებმა პირდაპირ დაიგონ ნათქვა. რატომღაც машинатве моментаლურად არასოდეს დამავიწყდება ის დღე, როდესაც ყველა მეგობარი და ყველა ის ნაცნობი, ვისთანაც ერთად ცხოვრობდით, ერთად ცეკვავდით და ერთად ვუმკლავდებოდით მწუხარებას. Моментаლურად განცალკებდით. Получилось так, что моментально განცალკევდით ერთმანეთისგან ეროვნული ნიშნით. მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთისთვის ცუდი არაფერი გაგვიკეთებია. Но вот этот отпечаток, вот этой войны отпечаток. ომის ეს დაღი и вот этот და ქართული სამხედრო გვარდიის ეს ხმა военной гвардии этот страх очень ამ შიშით არა მხოლოდ ტყვარჩელში მაცხოვრებელი ქართველები იყვნენ შეპყრობილნი, არამედ სხვაერებიც. პირველი რაც ვიფიქრეთ, იქნებ ქართველ სამხედროებთან მოლაპარაკებებზე წავსულიყავით. ასეც გამოვიდა. ჩვენ შევძელით ამის გაკეთება. ქართულ-აფხაზური კომისია ასეთი დასახელების წარმომადგენლობა შეუქმნით და წავედით მათთან მოლაპარაკებებზე. მახსოვს მაშინ გვარდია ოჩამშირის რაიონის სოფელ ბესლახუბასთან იდგა. ჩვენ მოლაპარაკებაზე წავედით, იმისათვის რომ ჯარები ჩვენს ქალაქში არ შემოსულიყვნენ, რომ სამხედრო მოქმედებები არ გაგრძელებულიყო ჩვენს ქალაქში. რადგან მაინც ეს ინტერნაციონალური და მეგობრული ქალაქი იყო. ნამდვილი მაღაროელების მუშათა ქალაქი. მაგრამ როდესაც უკვე რამდენიმე ჭურვი ჩამოიყარა, ეს იმის მანიშნებელი იყო, რომ მოლაპარაკება წარუმატებლად ჩაიარა.
ამ ყველაფრის დროს ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა. Мат шорис чем ერთი მოსწავლეც. Ай амамбис мере ქალაქში უკვე ძალიან დამძიმდა სიტუაცია. ერთმანეთსაც ხანერებს დაუწყეს ყურება. Мезобели мезобелს აღარენდობოდა. Да амханაგი амханაგს აღარენდობოდა. Დაიწყო ეროვნული ნიშნით დაყოფა. Игзнобода ერთმანეთს ეწოლაც. На друг друга тоже. Калакши нел-нела гареше пиреби გამოჩნდნენ. Уцхо сахეები. Как сказать, ара мохалисеები, арамет ის სამხედროები, რომლებიც თავისი ნებით საკუთარი სურვილით წავიდნენ საომრად. Калакс უკვე სულ სხვა ადამიანები ჩაუდგნენ სათავეში. Უკვე აღარ არსებობდა არანაირი, так сказать, კონტროლი. Функционировала სამხედრო კომენდატურა. Функционировала и სათავეში იდგნენ მხოლოდ ახალგაზრდა სხვადასხვა ეროვნების სამხედროები. Были там იქ იყვნენ казаკები, чеченები. Იყვნენ ისინი წვანე სახოვები ჩუბზე. Ребята из Северо-Кавказской бичები სამხედროები. Военные. Ну, თანდათან სიტუაცია მწავდებოდა. Дальше ещё упро до упро мძიმდებოდა. შეიძლება ცოტა ლიტერატურულად დაჭღერს, მაგრამ თითქოს ცამოი რუბლა და შიგნიდან გზნობდი ეკლებს, ასე ვთქვათ, ჩემში. Тоже вот უკვე ყველა მხრიდან იგრძნობოდა, რომ ყველა ინდივიდუალურად საკუთარ ბინაში დაიწყო გამოკეტვა. აი ასეთი მძიმე სიტუაცია, უბრალოდ მძიმეს წინა სიტუაცია იყო ყარჩელში, რასაც ქართველი ქალი გვიამბობს და ჩვენ ყველა ვიცით რა ტრაგიკული სიტუაციები მოყვა ყველაფერ ამას და ყარჩელში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ეპიზოდი იყო ქართულ-აფხაზური კონფლიქტის. გოგოებო, იციან ქართულმა ახალგაზრდებმა ამის შესახებ, რა იყო ტყვარჩელი და რა ხდებოდა იქ? Შემიძლია ვთქვა, რომ ნაკლებად, ძალიან შეხვედრებიდან ჩანს ხოლმე, რომ ახალგაზრდებმა ძალიან ცოტა იციან იმ მოვლენების შესახებ, რაც ვითარდებოდა აფხაზეთში 90-იანი წლების დასაწყისში, 80-იანების ბოლოდან. Მაგრამ უფრო ნაკლები იციან იმის შესახებ, თუ აფხაზები რასაც გვიყვებიან ხოლმე. ჩვენ ესე გამოვიდა, რომ რაღაცნაირად ჩვენი ისტორიებიც არ ვიცით, იმ ადამიანების ისტორიებიც არ ვიცით, ვინც ჩვენ საზოგადოებაში ცხოვრობენ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოვუსმინოთ მათ. Да ცხადია, არ ვიცით იმ ადამიანების ისტორიები, რომლებიც ენგურს გაღმაცხოვრობენ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათაც მოუსმინოთ. Сопо хорда умотებდი რამეს. ხო, ცოდნასთან დაკავშირებით ვეთანხმები მარიამს, რაც თქვა და ალბათ ძირითადად ჩვენ ცდილობდნენ შემოიფარგლება ხოლმე იმ ინფორმაციით, რასაც ძირითადად ვისმენთ ხოლმე ტელევიზიით თუ ასე რომ ვთქვა სხვა ინფორმაციის გავრცელების საშუალებით და ის კონკრეტული ისტორიები ან რომ იყვენ ასე რომ ვთქვა ჩვეულებრივი ადამიანების ისტორიები, რომელსაც სხვადასხვანაირად შეეხო ეს ომი, თუ არა აქვს მნიშვნელობა იქ ცხოვრობდნენ, თუ სხვადასხვანაირად შეეხო ეს ომი, სამწუხაროდ ამ ადამიანების ისტორიები ძალიან ნაკლებად იციან ახალგაზრდებმა და მაგიტომაც არა მარტო ასე რომ ვთქვათ ის ნაწილი, რომელიც აფხაზურმა საზოგადოებამ გაიარა, ნაკლები ვიცით თუნდაც იმ ადამიანების ისტორიების შესახებ, რომლებიც დღეს ჩვენ საზოგადოებაში ცხოვრობენ, როგორც დევნილები და თუნდაც ასე რომ ვთქვათ არ ვიცით ის ისტორიები, რაც ამ ადამიანებმა გაიარეს. და მგონია, რომ ამ კუთხით ნაკლებად ინფორმირებული ვარ.
давай, это то, что я забыл. Тратс, олазем товария, чуен гоксашуале, баром, ирвил, царос, сканмиви, вот эта информация. Чуен хара, мокле анимацию, фильм, слух, уретромелит, стапут не болярис, чуен процесс, чуша гравибол, эртет история. Это есть реалурия, да, мьянис история, да, есть тавис нишнелобас, да, гиребулебас, ценс, нам процесс. Ты димадлова, сам тухарутик, чуен гундист эври. Мишат Газда, Хелит Куачуэнеп, Сруткоин Дроаму и Цурао. Маграм Цалиан Ктхот, Сул Хути Цути, Сам Цутиан Видео Сугурот, Абхазикалис Могоне Бебис, да има зец випикрот, Олшин Ткош, Чуэн Гониарум Нишнолувания, випикрот има зету Рас Нишнавс Калис Хедва, да Рогория Калис Митгома Комплект из Трансформацииськен, Рогория Калури Хедва, Политика Шимиси Арсебобис Гаршемо, да рамденат განსხვავდება ეს ხედვა მამაკაცური მასკულინური მიდგომისაგან. Ратом ვიყენებთ მასკულინურ მიდგომას ჩვენ ქალები და გვაქვს თუ არა საშუალება ქალებს მხარი დაუჭიროთ ქალ პოლიტიკოსს, რომელიც ქალური ხედვის თამაშით თამაშობს. Ეს ის კითხვა, რომელზედაც პასუხი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ვარ NGO ადამიანი და ჩემთვის ქალის როლის წინ წამოწევა და ქალზე დაყრდნობით ახალი სივრცეების გაჩენა ძალიან მნიშვნელოვანია. მაპატიეთ რომ ვისარგებლე ასეთი ინდივიდუალური ჩართვით. აფხაზი ქალის მოგონებები გადარჩენაზე და არა მარტო თავისი, არამედ მის გარშემო არსებული ადამიანების. Мецаветти рогор августос, сентябрь, октябрь, ноябрь, декабрь, 26-ში ჩვენ გამოვფრინდით. Мас შემდეგ რაც ერთი შოუ მფრენი აპოდგეს. Ჩვენ სხვათაშორის მანამდეც გვინდა და წამოსვლა, მაგრამ შემდეგ რაღაც ისე არ გამოგვივიდა მაშინ და ამიტომ 26-ში გამოვფრინდით. Ჩავფრინდით, ჩავედით. Ჩემს სიძეს ჰქონდა საკუთარი კამაზი, რომლითაც მას დაჭრილები გადაჰყავდა. Მან ტყვარჩელში წაგვიყვანა. Ჩავედით. Შესვლაც კი არ შეიძლებოდა შეგნით. Ჩვენ ჩემთა სამი შვილი ყავდა და მე ჩემი ერთადერთი ვაჟიშვილი. Შოუ ფრენში ასვლა ვერ შევძელით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ძრებოდა იქ შემოდენებით და მანდარინებით. Იყვნენ ისეთებიც, მანდარინი რომ მიჰქონდათ გასაყიდად. Დიახ, ასეთი იყო ზოგი ჩვენი მერკულელი. მიჰქონდათ დიდი სტალინური ჩემოდნებით, რომ არ დაეჭყვიტათ. ჩვენ ფეხზე დასადგომი ადგილი არ გვქონდა. ისინი კი მოაცრებდნენ. დაიჩემი და ძმატანს თავის სამ შვილს, ორ ბიჭს, ერთ გოგოს. Დიეჩკა მაშინ პატარა იყო. Რომ ავედით შოუ ფრენში, დასაჯდომი ადგილი არსად არ იყო ბუნებრივია, რადგან ეს არ იყო სამგზავრო ტრანსპორტი. ყველა ფეხზე იდგა და რაღაცას იჭიდებოდა. Და ჩემი დისშვილი თენგიზი, პირის, ყვირის, იმიტომ რომ დედამისი არ ჯდება შოუ ფრენში. Უკვე კარებიც იკეტება, ძრავი იქოქება. Ბავშვმა დაიწყო ტირილი. Ადამიანებმა დაიწყო შემჩნევა. Იმიტომ რომ ძალიან ხმამაღლა ყვიროდა დედა დაავიწყდათ. Შემდეგ კი ყვიროდა. Ხოლო გააჩერე მანქანამ ძღოლო. Ჩვენს და კაპიტან შორის უძრე, რომელიც იჯდა, არ დაიყო ჩამოფარებული. Მან გააჩერა შოუ ფრენი. Გამოვიდა და კითხულ რა ხდება. Დედა ჩემი დარჩა ბავშვი ამბობს. მას სისტრა აღეს ისევ ეს კარი. Ჩემი და გადმოვიდა მანქანიდან. Арастрос დამავიწყდება. Ихნის თავის საყურებს, მაწვდის და მეუბნება. Თუ კი რაიმე დაგვემართება, თქვენს გადაეციეს ჩვენგან, როგორც მშობლებისგან. Ბავშვს ეგონა, რომ დედა შემოვიდოდა, გაუხარდა. Ჩვენ კი ისე მივიყურეთ კარი. Нам сказали, что природа მთელი გზა სანამ იფრინავდით. Ჩვენ გვითხრეს, რომ ყაბარდო ბალყარეთში და ბერდაში დაგხვდებოდნენ და ავტობუსით წაგვიყვანდნენ. მე როგორც უკვე გითხარით, სულ განვიცდით იმას, რომ ასე დაგვემართა. Ძალიან საწყენია, რომ ასეთი რამ მოხდა ჩვენს თავს და კომპანს. ჩვენ ჩავფრინდით, ძლიერი თოვლი იყო. ბავშვები. Бавшоби титкмис титклеби იყვნენ. Рагац танцацмели ки кхонда, маграм резинис чекмებში და ძალიან გვეყინებოდა ფეხები. Гадмоведи шоу мфренидан. Ყველას ვიღაც დახვდა. Ჩვენ კი დარჩით მარტოები. 4 ბავშვით, ჩემოდნებით, ჩანთებით.
დგავართ ვიყურებით აქეთიქით იქნებ ვინმე შეუძლია მანქანით რომ წაგვიყვანოს შემდეგ ვიღაცამ გითხრა მოდით აქ აღირიცხეთ რომ ყვარცელში გავაგზავნოთ შეტყობინება ცოტა ხნით ჩამოვსხედით სადგურში დაუცებ პურისუნი მოვიდა Урисуни дадгам. Да чем иди швили амбобс. Урсуавено. А се амбобдит холме чуен омам де чуен ста сахлебаши. Урс ром бац хобдит, бамбобдит. Ром урс уцуавдит. Тарак сац усуамдит. Аджикас. Се ухвардат баушобс. Оклет ме арвит си мисконе баши рамох дамаграм. Чем ад дишлума митхра. Дейда. Каракис суниао. Огонт, асо и бигада на цла, да и се митхра. Саракис куниао. Ме авдеки цаведи. И найдан залиян цвата пулик понда дарченили. Цаведи. Холм, бечадим конда халзе. Фикро пахла цавал. Калк иди бечадс ром. Пури вухидо. Пури мат бечдис гареше вухиде. Армо миция гаридуа. Я... Ниветин, урими вутане, отхнати лад каву кави. Бисхтне на јасе полани, ам чантебзе, да хрхнидне нам урс. Сеќ амднен, кега не бе нам цхари копили. Че ма колегеб ма мир че е сром, агар гавак зелот дискусија, че на каварт, туге кнебат китхуеби мосазребеби сам жело, ланчист роста мерец. Сатват кавцет пасухеби. Диди мадлоба урадгебиствис.